ეკა რო დადიოდა დეითებზე, მაშინ როგორი რეაქცია ქონდა? ეკას სადრო დადიოდა? არ შეიძლება. ეგონა რომ ამით გვიცავდა. აუ რა უშნოა სარკეში რო ვიყურები და არ მინდა რომ რატომ იდგენ ამ წესებს. აი საერთოდ იდეალური ბავშვი არსებობს, ნამდვილად იყო იდეალური. შვილს უნდა ჩავეხსნათ, მივცეთ თავისუფლება. ოჯახი ხო ყველაზე ემოციური და ყველაზე ძვირფასი ადგილია მთელ სამყაროში. თავისი პირადი ცხოვრება პირადი არის. იურისტმა რო გაიგეროდ მამამ დედა მოიტაცა რა გაიფე, რეაქცია მეორეჯერაც მოიტაცა. ორჯერ ვარ მოტაცებული. იმ დროს მაინც რაღაცა პროფესიები უფრო კაცის ითვლებოდა. თეატრ შეიძლება კალათბურთი ვითამაშო. ყველა ველზე ხო ვერ იბრძოლებ, რაც არ უნდა მებრძოლი ხასიათის იყო. დედა, მე ეს არ შემიძლია, მაშინ მე ეკა ვესელია არ ვიქნებიო. ჩემი მთავარი ენერგია და ძალა დედისგან მოდის. დღესაც ჩემთვის იდეალური ხარ. ეკა ვესელია ასეთი ბავშვობიდან მოდის. მოგესალმები, დღეს მე-5 ესე უჩვეულო ადგილიდან იწყება. კონკრეტულად ეკო ბრენდში ვარ მოსული, იმიტომ რომ მინდა რომ ჩემი ხელით შევარჩიო სტუმრებისთვის საჩუქრები. მე ვინც არიცით, ანა ვარტყებუჩევა, მე-5 წამყვანი. დავიწყოთ. შევარჩევ რაღაცებს, ცოტა დრო დამჭირდება. ბავშვის ხაზი არ მინდა. ასევე აუცილებლად უნდა შევარჩიო ლეგენდარული ფუდსკინიდან რაღაცეები. ამებს ავიღებ. მე ყველაფერს დავახარისხებ, იმიტომ რომ ორი ქალბატონი მყავს სტუმრად. ციტოფლენის ვიტამინები ძალიან საინტერესო იქნება და აქედანაც შეიძლება სტუმრისთვის საჩუქრის შერჩევა. ისეთი რაც ყველას მოუხდება, მაგალითად, აშვაგანდა, მაგნეზიუმი, რა ვიცი, რაც გინდათ. ეკა ბესელია საშვაგანდას რო ვაძლევ ძალიან სასაცილოა, მაგრამ იქი დაგვამშვიდებს უყველას. I+M, რომელიც გერმანული ბრენდია, ძალიან პოპულარულია და პირადად მე გატესტილი მაქვს და ძალიან მომწონს. აქედანაც შევარჩევ რაღაცებს, შეიძლება ჩვენმა სტუმრებმა არ იცოდნენ და ძალიან კარგი იქნება გასაცნობად. ამას ავიღებ და რადგან ზაფხული აუცილებლად მზის დამცავებს ავიღებ, რაც ყველას, მოდი 30 იყოს და 50. არჩევანი გვაქვს და რატომაც არა. ეხლა გადავალ ეკოლოგიურად სუფთა დასაბან საშუალებებში, სონეტის ბრენდის და ზოგადად ეკობრენდში ამით არის ცნობილი, რომ შემოაქვს ნატურალური, სერტიფიცირებული ბიო პროდუქტი, რომელიც ეკოლოგიურად სუფთა არის და რა ვიცი, მეტი რა არის საჭირო, აბა მითხარით ჩვენი კანის იჯანსაღესთვის. აქ შემიძლია ავიღო ხელის დასაბანი გელები, ორი სხვადასხვა სურნელით. კალად ჩავაბარებ და სანამ ამ ყველაფერს სასაჩუქრად გამიმზადებენ, გეტყვით, რომ თუ თქვენ შეიძენთ skin food-ის პროდუქციას, თანხა გადაერიცხება გენდერული ნიშნით ძალადობის მსხვერპ ქალთა თავშესაფარს, ასე რომ იზრუნებთ კანის ჯანმრთელობაზე, იზრუნებთ სამყაროზე, დედამიწაზე და ასევე ქალებზე, რომელსაც ყველაზე მეტად სჭირდება ჩვენი მხარდაჭერა. ჩემი საჩუქრებით მზად არის. მიხვდებოდით ალბათ, რომ საჩუქრების გაჩუქება ძალიან მიყვარს. მიღებაც მიყვარს, მაგრამ სხვისი გახარება უფრო მიყვარს. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ, ბედნიერ დღეს გისურვებ. მე მზად ვარ, წავიდეთ პოდკასტ პოინტში. მოვედი ეკობრენდიდან და რა თქმა უნდა შესანიშნავი საჩუქრები წამოვიღე ჩემი სტუმრებისთვის.
ორი ქალბატონი მყავს დღეს სტუმრად და დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო დიალოგი გვექნება და დარწმუნებული ვარ, ჩემს სტუმარს სულ სხვა მხრიდან გაგაცნობ და სულ სხვა ამბებს გაიგებ, რაც აქამდე არ იცოდით. ასე რომ მიესალმეთ ძალიან საინტერესო ქალბატონებს. გულიკო ორაგველიძე მყავს დღეს სტუმრად თავის შვილთან ერთად, ეკა ბესელიასთან ერთად. გამარჯობა. გამარჯობა გოგოებო, როგორ ხართ? მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. საჩუქრებს გადმოგცემთ. დიდი მადლობა. საიდანაც მოვდივარ, იქ შევარჩიე. ეს არის საჩუქრები. დიდი მადლობა. 1997 წლიდან შემოაქვს თუმე ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია, ეკობრენდს, რაც ძალიან საამაყოა და 80 ფალეშვილის 85 ნომერში მდებარეობს და ყველაფერი ეს ნატურალური ეკოლოგიურად სუფთა ბიოპროდუქცია შეგვიძლია ერთ სივრცეში შევარჩიოთ. და ასევე შემოგთავაზებთ ჩემი სპონსორის ორინავიჯის წვენს და გავაგრძელოთ საუბარი. მადლობა ორნავიჯის სპონსორობისთვის და ორნავიჯთან ერთად დაზოგვა ჭკვიანურია გოგოებო. ეკა, მადლობა რომ დრო გამონახე. და ჩემს გვერდით ხარ. მე ძალიან მიყვარხარ და სასიამოვნო იყო ჩემთვის ეს მოწვევა. თან ნახე ყველა წინა გადაცემა და ძალიან მომეწონა. მადლობა. ძალიან საინტერესოა და ისეთი ემოციურია. ოჯახი ხო ყველაზე ემოციური და ყველაზე ძვირფასი ადგილია მთელ სამყაროში. კი, ნამდვილად. ციხესიმაგრე მართლა თქვა ჩვენთან ერთად სტუმარმა და თავი საყრდენია. კი, უსაფრთხო. და ზოგჯერ გვავიწყდება ხოლმე, რომ აი ეს უნდა იყოს ოჯახი პირველ რიგში, აი რაღაცნაირად უფილტრო, რომ შედიხარ, კარის მიხურვა და შემდეგ უნდა იყო რაღაცა შენ, ხო. და ეს შენ არ უნდა გადავიდეს ცოტა რაღაცა ზღვარს იქით კიდე. ეგეც აი ეს რაღაცა ბალანსი რა. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მთელი კომფორტი ხო ეს არის, რომ შენ ხარ იმ დიდ სამყაროში, აი შენი ყველაზე ბუნებრივი ფერებით. სადაც არ გჭირდება არაფერი სხვა, გარდა იმისა, რომ აი ამოისუნთქო და აი იქ იგრძნო ყველაზე დიდი სიმშვიდე. ნამდვილად. და სიმშვიდე და რაც უფრო დიდია ოჯახი, მით უფრო უკეთესია, ხო? მრავალშვილიანი ოჯახი. და ჩვენ გეტიდი ოჯახი ვარ. კი, აი ქალბატონ გულიკოს მინდა უკითხო. 4 შვილის დედა ბრძანდებით და მაინტერესებს, როგორ იყო გოგოები, ბიჭები, თქვენ დროს როგორი იყო დედობა ზოგადად და რა თქმა უნდა მაინტერესებს ეკა როგორი შვილი იყო. პატარაობაში როგორი იყო? სხვათა შორის გამოგიტყდებით და უხერხულობას ვხსნობ ყოველთვის რომ ეკითხებიან როგორი იყო და ვერაფერს რომ ვერ ვნახულობ. რაიმე ცელქობას? უარყოფითი ან ცელქობის კუთხით. აი საერთოდ იდეალური ბავშვი არსებობს, ნამდვილად იყო იდეალური, იმიტომ კი არა რომ ჩემი შვილია. მართლა იდეალური იყო ბავშვობიდანვე. გამორჩეული 4 შვილის დედა ვარ და 4-ვე არაჩვეულებრივია, მაგრამ ეგ თავისი სხვადასხვაგვარი თვისებებით მაინც განსხვავდებოდა იმათგან. იყო ძალიან ბეჯითი. განსხვავებული ბავშვი იყო? განსხვავებული, ძალიან ბეჯითი იყო. იწვა, იჯდა, თამაშობდა, ავტობუსის გაჩერებაზე იქ იჯდა, სულ წიგნი ეჭირა ხელში. სხვაზე დავდიოდით ხშირად მე ქობულეთიდან ვარ და იქ რო დავდიოდით ხშირად ბავშვები დადიოდნენ სხვაზე საბანაოდ ეს ჭრდილში დაჯდებოდა და იქაც წიგს კითხულობდა აკეთებდა ჩანაწერებს ჩანახატებს რა ვიცი უყვარდა ლექსების წერაც მოთხრობების და საერთოდ თელი ბავშვობა მართლაც უყვარდა ამასთანავე ლიდერობა უირას ამბობ რატო არ მიკვირს 4 შვილში კი თვითონაც რაღაც ჩარჩოებში ვერ ეტევოდა მართალი რომ გითხრა ამისთვის ჩარჩო არ არსებობდა ამისთვის რაც აკრძალული იყო ის უფრო მეტად იზიდავდა არ იყო ამისი და ამიტომ მეც მიჩვეული ვიყავი არასოდეს რა ვიცი შენიშვნის ის არ მჩებოდა უბრალოდ არ მჩებოდა რო შენიშვნა მიმეცა აკრძალული რას აი მიამბოხე იყო რაღაც არასწორის გასწორების მიდრეკილება ბავშვობიდანვე გავს აი მაგალითად აკრძალვას რას გულისხმობ მეუღლე ცოტა კი არა ცოტაზე მეტი კონსერვატორი იყო უფრო და ტრადიციების და რაღაცა ესეთი იმისისა კაცრი იყო რაც შეიძლება იმისთვის არ არსებობდა დაბადების დღეებზე წასულიყო ბავშვები ბურთი და რაღაცა ესეთი გასართობები და ისა
აკრძალულიყო. მიუხედავად ამისა, იმ დაბადების დღებზეც მიდიოდა და უფროსი გოგონას რო ეთყო და არ წახვიდი, ამაზე ეკაზე უფროსი ხათუნას, არ წახვიდი იმისთვის, ეს არ წახვიდი იყო და ამისთვის ისე წავიდოდა, მოვიდოდა, საერთოდ ვერც გაიგებდა მამამისი და რომც გაიგო, რაღაც ეს არ მიაჩნდა, სწორად მართალი იყო და მეც მართალი გითხრა, რა ვიცი ხელს უწყობდი ყველაფერში ყველას საერთოდ არ ვერეოდი აი ბავშვობიდანვე არასოდეს არ ვერეოდი დღესაც ისე ვარ ამათ პირად სივრცეში პირად ცხოვრებაში არ ვერევი ეს ჩემთვის დოგმა თავისი პირადი ცხოვრება პირადი არის თავისი პირადი მე თვითონ პირადია ამიტომ მე თუ შემეძლო რაიმე შესასწორებელი ის რაც არ ჭირდებოდა ნუ ახლა ცოტა მართლა მეუხერხულება სკოლაში რო დამიბარებდნენ და სულ ქება რომ ესმოდა ამისი და ცოტა იმ დროს ოროსანი ბავშვები რო იყვნენ და იმათი მშობლებს რო ეტყოდნენ რომ დაეკითხეთ ქალბატონ გულიკო საბა როგორ მეშრება მეახცია რომ ხო ასეთი იგია მე თავჩაღუნული ვიჯექი იმის მაგივრად რომ თავი ამიწია რაღაც მშობლების სახებს რო ხედავდი უხერხულობისგან რომ აი ზედმეტად რო აქებდნენ შენ შვილს და რაღაცა სხვის გამოხედვას რო ხედავდი ასე რომ მართლა უხერხულობაში ვარ რომ ვერაფერს ვერ ვეძებ ჩემ მიზანი სულ არ არის რომ ცუდი რაღაცა მოვიყვეთ პირიქით უბრალოდ მეინტერესებს როგორ ვერაფერს ვერ მოვძებნი რაიმე იდეალური ბავშვი თუ არსებობს იყო ქვეყანაზე არის დღესაც ჩემთვის იდეალური ხარ იმიტომ რომ ჩვენ არასოდეს სხვას არ გადავდივართ არც წითელ ხაზებს გადავკვეთავთ რომ დედაშვილობაში რაიმე ის იყოს შეიძლება ზოგი რამე არ მომწონდეს მაგალითად ისა მაგრამ არც იტყვის ამას ხო არასოდეს არც შევიმჩნევ არც შენიშნას მივცნ უბრალოდ თვითონ იმას და მიხვდება ახლა რომ არ არის ბავშვი და ყველანაირად მიხვდება ეს არის ეკაბესელია ასეთი ბავშვებიდან მოდის წითელი ხაზი რას ნიშნა შეიძლება წითელი ხაზი არის ახლა ოჯახში ყველა ოჯახში ხდება რაღაც ხან შელაპარაკება ხან რაღაცა აი მაგალითად ძალიან გული მტკივა ახლა რომ არ მემეტებოდა ამ პოლიტიკისთვის არ მემეტებოდა იმდენი ტალახს გესვრიან იმდენს ხუთი მოკეთეთ უყავს როცა წარმატებული ხარ მე ერთადერთი ეს შევამჩნიე ხალხის იმას ახლა კომენტარებს ხშირად ვკითხულობ და Facebook მომხმარებელი ვარ რა ვქნა უნდა აქტიური ძალიან აქტიური აი ნახევარი საქართველოს მიცნობს ალბათ რატომ ჩემთვის არ არსებობს მომეწონა ვინმეს კომენტარი ან რაღაცა სულ ლაიქებ და ძალიან კარგი უნდა გამოხატო ემოციები უარყოფის ვატარებ და თბილ კომენტარებს უწერდა არის ხშირად ხომ როცა შევამჩნიე ის რომ რაც მეტი წარმატებული ხარ რაც მეტი გამორჩეული ხარ მით მეტი მტერი გყავს მაგრამ მოვდივარ იქედან რომ ყველა იმას ცუდასო რა თუნდა მტერობა კარგია მუდამტრიანიო და ამიტომ გული მტკიო და პირველად მაგრამ ეხლა ვატარებ აღარ ვაქცევ ყურადღებას შეეჩვით. იმდენი რაღაცა მომიყევით, ყველა კითხვაზე გამეცით პასუხი და ეხლა ვფიქრობ რა უნდა გითხო, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაცები მაინტერესებს. ეკა, შენი აზრით რო კითხულობდი, ზოგჯერ ეს არის რაღაცა გაქცევის წყარო, რომ ბავშვებთან ურთიერთობა არ გინდა, მაგრამ არ ამგონი ეკა ბესელიას მაგის პრობლემა ქონოდა ბავშვობაში, თუ რაღაცა შეცვლის მიზანი. აი, შენ ეხლა რო უყურებ, შეიძლება ბავშვების ასაკში ამას ხო, იქ ვერაც იმ ასაკში ვერაცნობიერებ. არ ვიცი, ეხა ამ გადასახედიდან ბევრი რამის პასუხი რაც გამიიოლდა შემდეგ წლებში, მე მგონი არის მაინც წიგნებთან მეგობრობა და ეს პროფესიულადაც, ადამიანურადაც, სირთულეების დაძლევის კუთხითაც კი თუმცა ამას კიდე სხვა ფაქტორები ჭირდება. აი ძალიან მეხმარებოდა, მაგრამ შეიძლება ის ფაქტორიც იყო, რომ
დედასაც უყვარდა ძალიან და დედის დედასაც ბებიას, რომელიც ძალიან წიგნიერი და განათლებული ქალი იყო და ძალიან მეგობრობდი ბებიასთან, აი სულ ამბობ, რომ თუ ვინმე ვიცი გამორჩეული ქალი, აი განსაკუთრებული უნარ-თვისებებით და სიბრძნით და განათლებით იყო დედის დედა. დედა ჩემის მე აი თუ ვინმე თი ვიყავი აღფრთოვანებული და თან სახლთან ძალიან ახლოს იყო ბიბლიოთეკა, სადაც ვიზრდებოდი. ჩვენ მქონდა ძალიან ესეთი დიდი ლამაზი ეზო და აი სადღაც 200-300 მეტრში იყო ალბათ ეს ბიბლიოთეკა. ვერაულიდი გვერდს და იმდენად რაღაცა ორგანული იყო ჩემთვის, რომ სულ იქ ვიყავი. და სხვა დრო რაც ჭირდებოდა სწავლისთვის ან შუალედში რაღაცეებისთვის, აი რაღაცნაირად ისე გამიტაცა ამ კითხვამ, რომ აი არ ვიცი, ბავშვებს ხოვნებიან რომ სულ წაიკითხე, მე მოვიდა, ნუ კითხულობ ამდენს, რა ამბავია ამდენი წიგნის უხელში. ხო, რაღაცა ჩემთან ცოტა მეტი დოზით იყო, მაგრამ ეს არის არ ვიცი და უფრო იმ სამყაროში რომ შედიხარ, ბავშვი რო ხარ და ყველაფერი გაინტერესებს და ეს სხვა ისტორია, სხვა რაღაცა პერსონაჟები, შეიძლება ამაში ეძებს ბავშვი თავის თავს, არ ვიცი, შეიძლება ეს იყო ჩემი მრავალფეროვან სამყაროში შესვლის ყველაზე ლამაზი გზა. და ალბათ ამიტომ ვიყავი ესე ახლოს, მაგრამ მე ძალიან დამეხმარა ეს პროფესიაში, აი ძალიან. იმიტომ რომ ალბათ ყველა სიტუაციები, ყველა კომბინაციები, ხო, კომბინაციები, აი რაღაცა გიფართოვდება შინაგანი სამყარო და გარდა იმისა, რომ ლექსიკონი იცვლება, გარდა იმისა, რომ რაღაცა სიტყვათა წყობა გეცვლება, სიღრმეები აქვს უფრო მეტი ამ წიგნს და რა ვიცი, ამიტომ სუვეუნებოდი ჩემ შვილებსაც, რომ დღეს ხა ინტერნეტის სამყაროში ხო ყველაფერს ცვლის ინფორმაციების ეს სწრაფად მოდის, მაგრამ წიგნს არაფერი არ ცვლის რა, ის ემოცია სხვა არის მაინც. ხო, აი თელი ჩემ ბავშვობა გარდა იმისა, რომ იყო დედა რასაც ყვება აკრძალვების დამსხრება და აი შემოსაზღვრული სივრცეების გახსნა და ეს აი შემოსაზღვრული სივრცეები არ მომწონდა. იმიტომ რომ ვთვლიდი, რომ არ იყო ის საჭირო, ის რაც საჭიროა, ამას მე თვითონ საკუთარ თავს ამ ესე ვთქვათ ბარიერებს თუ მორალურ მუხრუჭებს მე თვითონ უქმნიდი. მაგრამ აი კიდე დამატებითი ისეთი ბარიერების შემოღება, რაც არ მიმაჩნდა საჭიროდ, აი ის მქონდა პროტესტი და იმას ვარღვევდი და ვამბობდი, რომ რატო არ შეიძლება ეს გავაკეთე, რატო არ შეიძლება კალათბურთი ვითამაშო. აი რაღაცა თქვი, ზუსტად ეგ მინდოდა მეკითხა. ორი ძმა ყავს? ერთი ძმა ყავს და სამი და მეოთხე უმცროსი ყავს ძმა. კი ბატონო. აი იმ მამაც თქვი რომ კაცრი იყო და ზოგადად ისთაობა ბაბუო ჩემი ძალიან კაცრი იყო და ეჩემი რომ ამბობს რომ ახლა თმის შეჭრას გვიგრძალავდა ტანისამოსზე აღარ მაქვს საუბარი. ჩემთვის იმდენ წარმოუდგენელი იყო და აი იმ პატრიარქალურ დროს, აი იმ ოჯახში, როდესაც მამის სიტყვა კანონია და ეს ძალიან ნორმა იყო. პატივისცემა იყო თუ რაღაცა მაინც მუშტი ხომ უნდა დაგიყვას მაგიდაზე ხო ადამიანმა აი რაღაცნაირად მორიდება პატივისცემა რომ თითქოს არ ეწინააღმდეგებოდი შენ როგორ ეგუებოდი ამ ყველაფერს და როგორ იყო გრძნობდი რომ თქვა ბიჭებს უფრო მეტი უფლება აქვს და მე რატო არ უნდა მქონდეს თქვა კალათბურთის თამაშის უფლება იცი რა აი ჯერ-ერთი ხო ამ პატრიარქალურ სამყაროში თან ტრადიციული მამა ხო რომელსაც აქვს სულ აკრძალვები მკაცრი იმიტომ იყო რომ ბევრი აკრძალვის რაცა ფორმულა ქონდა და ამ დროს დედა ყოველთვის იყო ძალიან დემოკრატი და ის სულ მიკვირს სხვათა შორის ეხა დედა აჭარაში დაიბადა გაიზარდა ქობულეთში მაგრამ იქაც ხო ძალიან ტრადიციული გარემო იყო იმ წლებში ხო იმ პერიოდში და აი როგორ მოახერხა მართლაც ალბათ ეს არის მისი მშობლების არაჩვეულებრივი ბებია ბაბუის დამსახურება რომ ის ასეთი ბუნები დემოკრატი და თანამედროვე ჩვენზე აიხაც ვეუბნები ჩემზე მეტი თანამედროვე ხარ თქო ისეთი გახსნილია უშუალოა ტაბუები არ აქვს აკრძალვები არ აქვს მიუხედავად იმისა რომ თავისთვის აქვს მაგრამ ჩვენთვის არ ქონდა აი სულ მიკვირს ისეთი დედა იყო და არის რომელიც არასდროს არ გსაყვედურობდა არ მსაყვედურობს მიუხედავად იმისა რომ ბევრი რაღაცა არ მოწონს ვიცი და მეც არ მომწონს ბევრი რამე რასაც შეიძლება ისე ვაკეთებ ან ასე ვაკეთებ, მაგრამ
არასდროს არ იცოდა საყვედურები და კიდევ უფრო გასაოცარია დედას ხო აქვს შვილის მიმართ მესაკუთრისგანც და ხო გონია რომ შვილი შენი საკუთრება ესე გააკეთე ან ისე გააკეთე არ მახსოვს ზედმეტი კითხვები ხო სულ დატვირთული ცხოვრები ცხოვრობდი სულ ფრონტის წინა ხაზზე ვიდექი რატო მიდიხარ იქ ან რატო აკეთებ არ მახსოვს აი სულ ქონდა როლი დედის რომ მე იქ ვარ სადაც ჩემი შვილია ეს არის იდეალური დედის პორტრეტი აი მე არ ვიცი ხა ეგეთი მე მგონი ვერ ვარ ალბათ აი რომ ვადარებ და დედას აქ აი ეს იდეალური ბუნებრივი როლი რომ სულ იყო იქ სადაც ვიყავი ყოველგვარი განჟის და ყოველგვარი მითითებების გარეშე. კაი, მაშინ ბავშვობას გადავახდით რაღაცნაირად ამას აუბრუნდები აუცილებლად. ეს არ იქნებოდა ადვილი, იმიტომ რომ ეკა განსხვავდება იმით, რომ თავისუფლებას აძლევს ისეთი ზოგჯერ არაპოპულარული რაღაცები გააჟღეროს, ხმამაღლა თქვას, თამამად შეუტიოს იმ რაღაცას, შეცვალოს წესები და ბევრი რაღაცეები მისგან მსმენია პირადადაც იგივე, არ ვიცი, ჯვარის ისტორია, როდესაც პატიმრებთან შეხვედი. ხო, აი, ზოგჯერ არ დაფიქრებულ ადამიანი და შეიძლება არ უფიქრი ამაზე, მაგრამ აი ამ განათლებასთან ერთად კიდე აქ რაღაცნაირად იმ სიტუაციაში სწორად იმპროვიზირების უნარი. არ ვიცი ამას რა უნდა როგორ ვუწოდო, სწორად რომ ჩამოვაყალიბო. ჯვრის ისტორია თუ კიდე მოყავი მე შენ ჩემთვის არის რაღაცა მნიშვნელოვანი დეტალი, რაც შენ გახასიათებს და მნიშვნელოვანია ეს, კი, მნიშვნელოვანია. მაგრამ იქამდე დედას ვკითხავ, რომ აი ალბათ არ იყო ეს ადვილი, იმიტომ რომ ხო მე მესმის ეს სიტყვები ძალიან კარგია, ჩვენ შვილს უნდა ჩავეხსნათ, მივცეთ თავისუფლება, ჩემთვის როგორც დედისთვის ძალიან რთულია პრაქტიკაში ამის განხორციელება, რომ აი ამ შენი შვილის ასეთ შემტევ რაღაცნაირად ისეთ გამბედავ ხასიათს შვიდად შეხვდე და გვერდში დაუდგე ყველაფერში. ძალიან რთულია მართალი ხარ, მაგრამ იცი რა აი მხოლოდ ერთხელ მქონდა მცდელობა მართალი გითხრა. როდესაც საპირწონედ დადგა პარლამენტი, ნუ ახლა არ ვიცი აქედან უნდა ვთქვა თუ არა, პარლამენტის ხო, აი პარლამენტში რო დატოვა თავისი თანამდებობა, სხვათა შორის ძალიან მაღალ თანამდებობაზე იყო და რო დატოვა ის, მაშინ შემოთავაზება ქონდა აქეთ თუ იქეთ, აქეთ იყო ძალიან დიდი კეთილდღეობა, აქეთ იყო ნაღმებზე სიარული. საიდანაც ხო აქეთ იყო ეკლებზე სიარული. მხოლოდ აი მართლა ერთადერთი სიტყვა კი ვუთხარი რომ დედა კარგი რა შეეშვიდა ჩვენც ამოვისურვ ცოტა ხანი იცი რა მიპასუხა დედა მე ეს არ შემიძლია მაშინ მე ეკავესელია არ ვიქნებიო აი ეს იყო და ეს იმის შემდეგ მე არასოდეს მართლა ძალიან შეიძლება ახლა მткиვა ძალიან გული არ მემეტება იმისათვის რა იმაშიც გადის, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც მიმაჩნია რომ სწორი გზით მიდის, სამართლიანობის გზით მიდის. ბავშვობიდანვე იბრძოდა სამართლიანობა იყო ამისი ამოსავალინგი და ამიტომაც მეც მიმაჩნია რომ სწორი გზით მიდის და უფალს მხოლოდ ამას ვთხოვ ყოველთვის რომ წყალობა და ძლიერება მიეცი მეთქი. დანარჩენში მე არასოდეს პირიქით გვერდით ამოვდგები ყოველთვის და ეხლაც ვდგავარ და უსიტყვოდ გავყვები მეც სადაც. მე ერთხელ მახსოვს დედა, ესე იგი ყველა აქცია რაც იყო, რაც იმართებოდა ასე შემდეგ წლების წინ, აი წინ პერიოდი და 7 და ხო. და პარლამენტის კარვებში და სულ აქციებზე ხო ვიყავი და რაღაცა იყო ის ერთი აქცია როდესაც არც უთხარი და მოვარიდე, იმიტომ რომ რთული ეტაპი იყო რაღაცა ბევრი რისკი ახლდა და ვიფიქრე რომ რაღაცნაირად მაინც რო არ ენერგიულად თითქოს გამოვეპარეთ სავით, რა, აი გამოვიპარე ხა და აი მახსოვს რომ რუსთაველზე ხა რომ დგომისთვის რომ ადამიანებს აპატიმრებენ, ხო? აი ხო საოცრებაა და პირდაპირ პარლამენტის შენობის წინ რუსთაველზე
აი ესე გადავკეტეთ ქუჩა, ცენტრალური ქუჩა და გადავედი პირველი, გადმომყვა ნაწილი ხალხის და აი გვერდით უცებ არ მახსოვს ხარ გამიხედავს ვინ იყო იქეთ მხარეს ამომიდგა ვიღაც აი ხელი რომ მომკიდა ვიგრძენი რაღაცა ჩემი სიტყვა და მოვიხედე დედაჩემი კაი რა დედაჩემი უცებ ვაიმე ისეთ საოცარი შეგრძნება იყო რომ ვითომ გამოვეპარე და ამ დროს საიდან გაჩნდა იქ რომ ხელმკლავი რომ გამიკეთა და ეს რკალი შეიკრა ეს ჯაჭვი შეიკრა თან დედა აქეთ მარჯვნით აი ეს მომენტი არ დამავიწყდება არასდროს სხვა დროს არც მახსოვს მე სად გამოვეპარებოდი ხა ან არაც არასდროს არ დაუშლია მიუხედავად იმისა რომ საფრთხეს სულ გრძნობდა ხო ხა დედისთვის როგორია მაგრამ აი ეს თანამებრძოლობის განცდა რომ მიდიხარ და სულ გრძნობ რომ საყრდენი სულ გააქვს დედის სახით ყავს ну ამას დიდი ძალა არაფერი არა ამიტომ სულ ვცდილობ ხა ჩემი შულებისთვისაც აი ეს მაგალითი რომ აქვს განმშელის როლში კი არ ვიყო უფრო ვიყო აი საყრდენის როლში არ არის ეს ადვილი ხო ადვილი ხო რამდენადაც ხა პატარა ასაკში ალბათ მართლა კარგი ბავშვი ვიყავი ხა შემდეგ წლებში პირიქით არის ხო ხო ეხა ძალიან რთუ არა ეხა ძალიან რთულია ჩემი შვილობა დედისთვის ხო სულ საფრთხეებთან აღმებზე სიარულის მე არ ვუვლი გვერდს ამ საფრთხეებს რაღაცა პირდაპირ ვეჯახები თითქოს რაღაცა საკუთარ თავსაც ვცდი და თან შიშები რო დავკარგე თუ რაღაცა გადავლახე უფრო მეტად შევდივარ ამ ძალიან ეხლა კომიჩოულია მაგრამ მე ვამბობ წლების წინ როცა ბევრად უფრო ასაკითაც პატარა ვიყავი და ბევრად გამოუცდელი ამ საფრთხეების წინაშე მაგრამ ეხლა ხო ნუ ეხლა ყველა შევეგუეთ მაგრამ ეს ბავშვობა მაინც ყველაზე ფერადოვანი და კარგი იყო რა თავის თავგადასავლებით და კითხვას დაგისვავ და თან წვენს შემოგთავაზებ ორი ნაბიჯისგან იურისტობა რო გადაწყვიტა ეკამ ცოტა არ არის ადვილი თან განსაკუთრებით იმ დროს იმიტომ რომ ახლა კი უფრო გავთამამდით ქალები და უფრო ძლიერები გახვდით მაგრამ იმ დროს მაინც რაღაცა პროფესიები უფრო კაცის ითვლებოდა ასე ვთქვათ ესე იყო კი ხო შენ რატო გადაწყვიტე ეგ მაინტერესებს აუცილებლად და მაინტერესებს ქალბატონი გულიკოს რეაქციაც იმიტომ რომ პროფესიაში ძალიან მნიშვნელოვანია მშობლის ჩარევა ხოლმე ზოგჯერ ან არ ჩარევა და თქვენ წარმოიდგინეთ ისეთი სიხარული და ხრტოვანებით შევხვდი ამ გადაწყვეტილებას და რატომ ეგ არ მახსოვს დედა იცი იმიტომ რომ მე თვითონ მეოთხე კლასიდან მკითხულობდი დეტექტივებს შორის დეტექტივებს რომანებს და ძალიან მიყვარდა დეტექტიური ისინი ჟანრის ხო ეგ ვიცი შენ ამიტომ მინდოდა ძალიან მინდოდა თვითონ იურისტიულზე ჩაბარება მაგრამ გაგიშნენ აი როგორც თქვენ კითხულობთ ისე გაგიშნენ მშობლები რას გვია რა ქალი და აი ღრეში უნდა სტიო ნუ იმ დროს ასე დამნაშავეებს ამ დროსაც ეგრე არის უნდა სტიო და ეს რა გოგო საქმეო და ნუ მოკლედ არ მომცენ ამისი უფლება და მეც ახლა დავემორჩილე როგორც აჭარაში ცოტა უფრო კომპლექსური და ტრადიციული იყო იმ დროს ისა და დავემორჩილე მათ სურვილს და როცა ეკამ ეს რომ მე იურიდიულზე ჩავაბარებ აი ისეთი აღფრთოვანებული ვიყავ ისეთი გახარებული რომ რატომღაც თითქოს მე ჩამებარებინოს ის მას შემდეგ მათთან ერთად ძალიან ბევრი კანონები მესმის ახლა იმიტომ რომ მეც ვკითხულობდი ისევ ვკითხულობდი ახლა მე შემდეგ როცა იმას აქნათ ბევრი რაღაცები ნუ ახლა იმდენს მე ვერ ვითვისებ უკვე რა თქმა უნდა მაგრამ ძალიან ბევრი რაღაცები მესმოდა თვითონ თან ვიღაცებს რო უხსნი და რაღაცებს ძალიან მომწონს ეს პროფესია შეგიძლია ეს გამოიყენო ყველანაირად ეგას რო და მახსოვს აი უნივერსიტეტს რო ამთავრებდა ჯავახიშვილის შემოსთავაზეს მას წითელ დიპლომზე დაამთავრა და შემოსთავაზეს სამეცნიერო იმას დარჩენილ ხო კათედრაზე დარჩენა და სამეცნიერო იმის გაიგრძელებინა მაგრამ უარი განაცხადა იმიტომ რომ მას პასიური ცხოვრება არ უყვარდა და აქტიურობა უნდოდა ამიტომ წავიდა
ნუ იურიდიული ის უფრო რთული გზა იყო. ხო, მის გზაზე წავიდა, ნუ იურიდიული ის აირჩია და თვითონ გადაწყვიტა, რომ არა პროკურორი, არა მოსამართლე, არამედ ისა ადვოკატობის ფაკულტეტზე ის აირჩია ეს პროფესია ადვოკატის, რადგან საერთოდ ბავშვობიდან იყო მისი ისა დაეცვა ყოველთვის დაჩაგრული, ყოველთვის უფრო აი ვისაც იმას შევხვდი ყოველთვის ხომაგი იყო ეს, კლასში იყო ეს გაკვეთილზე თუ ქუჩაში თუ რაღაცა. აი ბავშვობიდანვე ქონდა რომ ის დაჩაგრულისთვის იმას და ამიტომ გადაწყვიტა რომ ჩემი თავარი ამოცანა იქნება ადვოკატობა და მართლაც შესანიშნავი ადვოკატი, შესანიშნავი იურისტი დარჩა. მახსოვს 2001 წელს სისხლის სამართლის დედოფლის წოდება მიანიჭეს. ეს წარმოიდგინე შევარდნაძის დროს, როდესაც ბევრი ბრძოლა და ის გამოიარა, რომ ადვოკატი ჩამოეყალიბებინა, როგორც ადვოკატი. რომელი წლებიდან არის და ისა როგორი? მე მახსოვს ყველაფერი მახსოვს. ისე სხვათა შორის აი სულ ვამბობ, მე ბევრი რამე ესე დეტალები რაღაცნაირად ჩემი გონებიდან გაიფილტრა, მაგრამ დედას ახსოვს ყველა დეტალი, რაც მე არ მახსოვს ხოლმე ვეთქვა ის ბავშვობის ყველაფერი, იმიტომ რომ შენი გონება ეხლა ძალიან გადაიტვირთა სხვა რამე ინფორმაციით არის დატვირთული. შეივსო სხვა ინფორმაციები. თქვენ გახსოვთ ეკა პირველი, რომელმაც აი თქვენ როგორც მშობელს შეგიფასებიათ, რომ ნახე ეს როგორი ყოჩაღი, აი იგივე თქვათ ახსენეთ, რომ თქვათ დედმამიშვილებისგან და უფროსი დისგან განსხვავებით ეს მიდიოდა დაბადების დღეზე. აი როგორ ახერხებდა და აი პირველი რაღაცა გამარჯვება და შენც მინდა ეს კითხვა, აი ხო იცი, რაღაცას რო აყვები ამ შენს სამართლის მოწოდებას და რო გაიმარჯვება, შეიძლება ცოტა პატარა ასაკში მოხდეს და მერე იქცეს პროფესია და შეიძლება ესე აი ეს რო გამოგივიდა ეს ბრძოლა, პირველად ეს კმაყოფილება. შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანზე არ იბრძოდი, მაგრამ შენი პატარა სიმართლე იყო იქ რა. ესეთი გახსოვთ რამე და თქვენ თუ გაიხსენებთ ესეთ პირველი თქვენი შეფასება რომ ეს თვისება აღმოაჩინეთ. პირველი იყო ყველაზე რთული ის აბიტურიენტობის პერიოდი ალბათ. ეს სასტუდენტობის გამოცდების დროს უბრალოდ. გამოცდების დროს, როდესაც ნუ როგორ ტარდებოდა ახლა იმ დროს ყველა კორუფცია იყო საშინელი. კორუფცია იყო და როგორი ის იყო ის ვინც ჩასარიცხი კონტინგენტი ყავდათ ცალკე აუდიტორიაში ტარდებოდა გამოცდები და დანარჩენის ტარდებოდა ცალკე ისა. ნუ გინდა არ გინდა მერე უნდა ჩაეჭრათ ზოგი, უნდა ისაქნა, მაგრამ ეკა ერთი საგნით მოდიოდა მედალოსანი იყო და უნდა ჩაებარებინა ერთი საგანი. ეხლა რადგან არ იყო ჩასარიცხდა სიაში ჩვენ საერთოდ არავინ არ გვყავდა. პირველი გამოცდის მერე შეივსო კვოტა. ანუ რაც იყო იურიდიული ფაკულტეტის. ეს იმას თითქმის შეავსეს, ხო რაღაცა მე მგონი არ ვიცი რამდენიმე 1-2 ალბათ დარჩა, მაგრამ ფაქტი იყო რომ ხო პირველივე გამოცდაზე უკვე წინასწარ განსაზღვრული სიები ჩარიცხეს ხალხი რა და აი იქედან დაიწყო ჩემი წლის ვიყავი რომ ვაბარებდი. და იქიდან დაიწყო ჩემი ბრძოლა, ოღონდ ეს არ იყო გაცნობიერებული უნივერსიტეტის კიბეებზე, მაშინ ერთი სახელმწიფო უნივერსიტეტი იყო. მაშინ არ არსებობდა სხვა უნივერსიტეტები. და ეს არის ის დრო, ეს არის 99 წელი, 9 აპრილი არის აი მომხდარი უკვე სხვა ემოციური ტალღა ქვეყანაში და აი პირველად ჩვენ აბიტურიენტებმა რამდენიმე ადამიანმა დავიწყეთ პროტესტი უნივერსიტეტის კიბეებზე, დავჯექით კიბეებზე პროტესტის ნიშნად მაღლივ კორპუსში, სადაც ხდება გამოსებს, სადაც ვაბარებდით. რა თქმა უნდა, დედა იქ იყო, მომიჯდა გვერდით და 3 თვე გრძელდებოდა ეს პროტესტი. მთელი ქვეყანა მაშინ ლაპარაკობდა ამ აქციებზე, ამ პროტესტზე, რომელსაც ჩვენ მართავდით. მე ამ პროცესს რაღაცა მოხდა ისე, რომ ვიყავი ერთ-ერთი ლიდერი ამ პროტესტის, ისე რომ
არც გამიცნობიერები ხარ, როგორ უნდა მიხვდე 17 წლის ასაკში, რა მასშტაბს ებრძვი, ხო, ჯერ კიდევ კომუნისტური ის არის მართვის პერიოდი. მახსოვს ვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა მოდიოდნენ, დაგხედავდნენ საღამოობით, იყვნენ აღფრთოვანებულები ამ პატარა გოგო ბიჭების ბრძოლით და გვამხნევებდნენ და ჩემი სამთვიანი ბრძოლა დამთავრდა იმით, იმიტომ რომ ეს დიდი ისტორიაა, რომ ბევრი აბიტურიენტი, რომელიც ჩაჭრეს სრულიად უსამართლოდ, დავაბრუნეთ, ჩავრიცხეთ, შემდეგ დაიწყო დიდი რეფორმა განათლების, რასაც მოყვა სხვა უნივერსიტეტების გახსნა, ფასიანი სასწავლებლების გახსნა და ეს ხო ჩემ პირველი დიდი გამარჯვება 17 წლის ასაკში. აი მაშინ ალბათ მივხვდი, რომ შეიძლება ან ვერ მივხვდი, მაგრამ ქვეცნობიერმა შეინახა ეს ინფორმაცია, რომ ბრძოლას შეუძლია საოცრებები მოახდინოს, თუ იცი იდეარისთვის იბრძვი. მე მგონი, რომ აი იქიდან იწყება ჩემი ბრძოლის ისტორია, აი მასაკიდან. შეიძლება პატარა ასაკში მე მაინც ფერადოვანი ბავშვობა მქონდა, მაგრამ არ მქონდა ისეთი საბრძოლი, ხა იქ არაფერი 17 წლის ასაკამდე. შეიძლება იყო რაღაცა ლოკალური ამბები, ისტორიები, მაგრამ აი დიდი პროცესი იყო აი ეს აბიტურიენტობა, როდესაც ვაბარებდი და შევცვალეთ ქვეყანაში რამდენიმე აი 17 წლის ასაკის გოგო ბიჭმა განათლების სისტემა, მთელი რეფორმა. და საოცრება იყო ეს დედაჩემი ჩემ გვერდით, მამა ჩემი გრგვინავდა იქიდან და ამბობდა რომ ჩამოდი წაგიდათ მათ. დედა არ მომშორებია, სამი თვე აღამებდა, ათენებდა ჩემ გვერდით უნივერსიტეტის კიბეებზე. მე არ ვწყვეტდი ბრძოლას, დამატარებდნენ ცეკას მდივანთან მოლაპარაკებებზე, რომ ფიქრობდნენ როგორმე ხო, ცეკას დივანი რომ გავაჩეროთ ეს ბავშვი იქნება ადგეს რომ ეს მოშიმშილეები და პროტესტის ჯგუფი მობმული იყო რაღაცნაირად ჩემთან და ვერ მაჩერებდნენ ვერაფრით, მეც ისე ვიყავი ამ პროცესში შესული, რომ ვერ ვგზნობდი საფრთხეებს და ბოლოს დამთავრდა ფანტასტიკური შედეგებით და მე მახსოვს თელი აი ეს 5 წელი უნივერსიტეტში სულ ესე მეწახნე რევოლუციონერი სტუდენტი ჩვენი ესე ხო ნუ დიდი ამბავი იყო ანა ეს აი გამარჯვება ხო აბა რა დიდი ადრენალინია რომ აი მე ეს წარმოიდგენე რა არის 17 წლის ასაკში შენ რომ წკიხვდები რა მასშტაბს ხო ეხა რეჟიმს ებრძვი და გინდა რომ სისტემა შეცვალო და გამოგივა ეს ისეთი საოცარი ენერგია, რომელიც გარწმუნებს, რომ შენ ყველაფერი შეიძლება გააკეთო. ეს არის მე მგონი აი ერთ-ერთი გარდამტეხი ეტაპი რა. ალბათ იქ ჩამოყალიბდა თქო ამბობ ეს ჩემი მერე მართლაც რევოლუციური ბუნება, რომ მე ვეღარ გავჩერდი და ბრძოლებში დავრჩი. ხალხთა მიმართ ძალადობაზე კითხულობ ლექციებს და ამაზე უნდა კითხო, საერთოდ შენი აზრით აი რატომ გადაწყვიტე სხვა ყველაფერთან ერთად ესეც გააკეთო, იმიტომ რომ მგონია რომ ესეც რაღაცნაირ პატარა გოგოს უთქმელი სიტყვა თუ არ ვიცი მე რატომ მივიდოდი აქამდე, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ რაღაცებს კეთება გვინდა, მაგრამ ფიზიკურად არ არის ამისი დრო, ან ამისი ენერგია, იმიტომ რომ ყველა ველზე ხო ვერ იბრძოლებ, რაც არ უნდა მებრძოლი ხასიათის იყო. რა მიგიყვანა აქამდე და აი დღევანდელი გოგოები როგორ არიან ძალადობასთან მიმართ დამოკიდებულებაში შენ რა მოგწონს და რა არ მოგწონს არ ვიცი რამდენად სწორად ჩამოვაყალიბე კი ზუსტად მიხვედი ამ თემასთან ანა მე მთელი აი ამ ისტორიით რაც გავიარე 17 წლის ასაკიდან დღემდე სულ ვარ ამ სტერეოტიპების დანგრევის და ამ არასწორი მუხრუჭებისგან დოგმებისგან გათავისუფლების რაღაცა ბრძოლაში. ჩემთვის ამას ქვია სამართლიანობა. ის შეიძლება მე ფრაგმენტულად დაინახო სხვადასხვა რამეში, ვთქვათ, ეს არის ქალების მიმართ მოპყრობა, ოჯახში ძალადობა, სტერეოტიპები და ასე შემდეგ, მაგრამ შემდეგ ჩემი მთელი პროფესია, ხო, ადვოკატის პროფესია, როდესაც ვხედავდი ძალადობის მსხვერპლ ადამიანებს და სხვა შორის ჩემი სადოქტორო ნაშრომიც ამას ეხება ძალადობის მსხვერპლებს. სულ მიწევდა ამაზე ამ თემასზე შეხება ამაზე მუშაობდი და საკუთრივ მაქვს ყველაფერი ნანახი, მაქვს გავლილი, მთელი ის წლები მათ შორის რაც
აი ვიცი ხა ის ბრძოლები რაც გავიარეთ წინა რეჟიმის დროს როგორი გამოცდა მომიწყვეს მაშინ როგორც დედას და როგორც დას ხო ჩემი შვილი და ძმა როცა დაიჭირეს შვილი სკოლის ასაკის იყო და ძმა 11 წლით პატარაა და რაღაცა შისი ჩვილივით მყავდა ეს იყო უდიდესი გამოცდა და ზუსტად იმიტომ რომ ხალი ხარ ამ მეთოდების გამოყენება როგორ მოქმედება როგორ ახდენს გავლენას გაჩერებენ თუ არა ამ მეთოდებით შემდეგ უკვე პარლამენტში მე აი ეს პარლამენტში ყოფნა არის კიდევ სხვა ტიპის ბრძოლები და გამოცდა სადაც ხედავ რომ სუნდა ამტკიცო რომ შენ ამის ღირსი ხარ ხო აქ ხარ რომ შენ იმსახურებ იმას, რომ კონდე შენი ადგილი, საუბრობდე თამამად და ასე შემდეგ და ბევრი რამის გავლა დამჭირდა და საბოლოო ჯამში მივხვდი, რომ პირველ რიგში ყველა ქალი რაღაცა დოზით ამ ბრძოლას გადის, ზოგი დიდ, ზოგი პატარას. შეიძლება კაციც, მაგრამ ქალები მეტად გადიან ამ ბრძოლებს და როდესაც ამდენი მსხვერპლია ქალების სახით, ხო სტატისტიკა აჩვენებს, რომ მათ შორის საქართველო არის ერთ-ერთი მაღალი მაჩვენებლების მქონე ქვეყანა, სადაც ძალიან მაღალია ძალადობა და როდესაც კომპლექსურად ამაზე მუშაობდი, მივხვდი, რომ საჭიროა ჯერ პიროვნულად აჩვენო მაგალითი. რომ შენ თვითონ ხარ ამისი გადამტანი შეძლებ ამ რაღაცეების გავლას და შემდეგ ელაპარაკო სხვებს დღეს სტუდენტებს ველაპარაკები და სხვა შესაძლოა იყო სწორედ ბოლო ლექცია მქონდა გუშინ წინ აი ამ თემას ხო ლექციებს ხო ვკითხულობ ქალთა ძალადობის წინააღმდეგ პრევენციული ღონისძიებები და უთხარი სტუდენტებს რომ მოდი მეთქი დაწერეთ, გააკეთეთ პრეზენტაცია ცნობილი ქალების მიმართ შეიძლება ეს იყოს პოლიტიკოსი, არა პოლიტიკოსი ეს შემდეგ ძალადობის მაგალითები. რა გავლენას ახდენს, როგორ ხედავ, რატო ხდება და ასე შემდეგ. აი საკუთარი შეხედულებები. რამდენიმე მათგანს ჰქონდა ჩემი მაგალითი გაკეთებული, ხო? და აი ძალიან აინტერესებდათ, მე რამდენად ღია ვიყავი ამას სასაუბროდ და ვეუბნები, რომ ყველა თემაზე უნდა ვილაპარაკოთ. ჯერ პირველ უნდა დაიწყო იმით, რომ ეს ტაბუები მოხსნა, რომ არ არსებობს დახურული თემა, რომ თუ არის პრობლემა სახელი უნდა დაარქვა, შეეხო, ილაპარაკო და გადაწყვიტო. და ამას ვაკეთებ, იმიტომ რომ ესეც არის პრობლემასთან ბრძოლის ერთ-ერთი გზაა. იმდენად ღრმა არის ეს პრობლემა, იმდენად დიდია, იმდენად ჩვენ ახლა შეიძლება ჩვენს ირგვლივ ნაკლებად ვხედავთ ამას, იმიტომ რომ მაინც შენ შემდგარი ძლიერი წარმატებული ქალი ხარ, ირგვლივად შეიძლება ბევრი ესეთი ქალი იცი, მაგრამ რეგიონებში მე ჩავდივარ ბოლო 4 წელია რეგიონებში. და ამ თემებზე ვლაპარაკობ. ჩავდივარ აჭარაში, ჩავდივარ სამეგრელოში, ზუგდიდში, სადაც აფხაზეთიდან გადმოდიან სტუდენტები, კახეთში და ასე შემდეგ და ველაპარაკები. ხო, იმერეთში ამ თემებზე ველაპარაკები ახალგაზრდებს და აი მახსოვს ემო აჭარიდან რომ ჩამოდიოდნენ გოგონები და მეუბნებოდნენ რა ბრძოლა დაჭირდათ რომ იურიდიულ ფაკულტეტზე ჩაებარებინათ, აი ამ ჩვენი შვილების თაობას, ჯერ კიდევ რამდენად დიდია ეს პრობლემა. ამიტომ ხო, ლექციებსაც ვკითხულობ და ბევრსაც დავდივარ რეგიონებში, რომ ველაპარაკო ჩვენი შვილების თაობას ამ თემებზე, აუხსნა საკუთარი მაგალითით მათ შორის, როგორ შეიძლება გადალახონ ეს პრობლემები. ეპიზოდის სპონსორია ორი ნაბიჯის გამოძახების სერვისი. რახან ამ თემას შევეხეთ, მეც მივცემ თავისუფლებას შვილის და ძმის მაგალითზე, ჩვენ ალბათ იციან ქალისთვის რა არის ეს დედურ გრძნობებთან შეხება, ეს რაღაც აკრძალული ლეთებით ბრძოლა. და ეს ქალის სისუსტეები და ამავდროულად მე ვიტყოდი რომ სიძლიერე, იმიტომ რომ ზუსტად ჩემი რუბრიკის თემიდან გამომდინარე, ქალი ზუსტად ეს მეხუთე ელემენტი და ეს ზებუნებრივი ძალის მატარებელია, რომელიც თავისი ოჯახის წევრისთვის ყველაფრის გამკეთებელია ყოველთვის და ინსტინქტების დონეზეც და გააზრებულათაც და რა ვიცი, დაორგანიზების საკითხითაც და მოკლედ მებრძოლია და ეს ვიცით.
მე თქვენ მინდა კითხოთ როგორც დედას. აი ამ სირთულეების დროს ყოფილა როდესღაც ისეთი დრო რომ გეთქვა თუ აი ეკა გითხო გაჩერდი, აი გაჩერდი აღარ გინდა, ან რაღაცა ესეთი. ამას მე როგორც დედა სისუსტეს ვერ დავარქმევდი, მაგრამ თქვენი გიგრძნიათ პასუხისგებლობა რომ აი ხა მე უნდა ჩავერიო რაღაცაზე. არა. თუ შემიძლია მე თვითონაც აი ყველანაირად შევეცდები რომ ხელი შევუწყო, მაგრამ გაჩერდი და არა უკვე ისე შევისის ხორცე მე პირადად რომ რასაც აკეთებს სწორია და სწორი გზით მიდის, აი თავს უფლებას აღარ მაძლევ რომ შენიშვნა მივცე და თვითონაც ესე ფიქრობს, ეგეც უნდა მეთქვა. მე მგონი ძალიან დიდი აზარტი უყურებს ამ ყველაფერს. შინაგანად ეს პროტესტი. იმიტომ რომ ხო გეუბნებით, აი მე თვითონაც ხანდახან ხუმრობ 8 მარტს შევასრულე 80 წელი. 80 წლის იუბილე გადავიხადე და მიუხედავად ამისა. როგორ ლამაზია. 21 საუკუნეს ფეხი აუწმეთკი და ჩემზე თანამედროვეა. გავასწარი კიდევაც, იმიტომ რომ აი ძალიან მე არ ვიცი არც ნუ რა თქმა უნდა ეხლა დასაგმობია, მაგრამ რაც ის არის მე ყველანაირად არ ვიცი. მესმის. ჩემთვის არ არსებობს ის რომ სურს მან უნდა ეს გააკეთოს. თანაც აღნიშნეთ ადრე რომ წინააღმდეგობას თუ გაუწევ კიდე უფრო მეტად. ესეთია, თუ აღგზავა ამიტომ ჯობია რომ დაეთანხმოდა აკრძალვები არ გამოვიდა, იმიტომ რომ ვიცი რომ ეხლა იმდენად ჩამოყალიბებულია, იმდენად ყველანაირი აი ქარცეცხლში გამოტარებულია, ყველაფერი იცის და ზომიერებაც იცის და სად როგორ მოიქცეს ისიც იცის და ამიტომ არ გააკეთოს აზრი არ აქვს. შემეძლება მეც გვერდი დაუდგები ყველანაირად. იდეალური ისაა დედის პორტრეტი. საიდან აქ ეს ძალა აღებული? აი ზუსტად გასაგებია, ხო? ზუსტად, ხო, იმიტომ რომ დედას უდიდესი გავლენა აქვს, ხო? ეს ახლა ტრაფარეტული საუბარი ესეთი კი არ არის მათ. არა, ყველა მიცის ახლა ჩვენმა უახლოესმა ადამიანებმა სულ ამბობენ რომ ჩემი მთავარი ენერგია და ძალა დედისგან მოდის. იმიტომ რომ ხო, ერთ-ერთი გენეტიკურად, ბიოლოგიურად, ემოციურად უდიდეს გავლენა აქ დედას შვილზე და გარდა ამისა მაგალითსაც აქვს უდიდესი ძალა და მე რო გრძნობ რომ სულ თანამოაზრია, ყოველ შემთხვევაში ხელს არ შეგიშლის, ხო და საყრდენთან აქციის დროს ხელმკლავი რო მე მგონი ჩემს გარეშეც დადიოდა და არ ვიცი მე. ნუ ჩვენ ვერ დამალავ და ქალბატონ გულიკოს მართლა შეუძლია დაგიმალოს, ხო? ხო, ნუ არა, უდიდესი ძალა თან ჩემი შვილები ხა სულ საჯარო ცხოვრებით რო ცხოვრობ, ბევრი წელი უკვე რამდენი ხანი აღარც მახსოვს უკვე ამ წესი ცხოვრობ. ჩემი შვილები გაიზარდა სულ ხოშოს დედა სულ ჩემთან ცხოვრობს და ესეც არის ხო აი სადაც მივდივარ მოვდივარ 4 შვილიდან მიმისაკუთრად ჩემთან არის იმიტომ რომ აი ვერც წარმომიდგენია რომ ჩვენ შეიძლება ცალ-ცალკე ვიყოთ მართლა არა ვერ წარმომიდგენია სადაც მივდივარ ყველგან ჩემთან ცხოვრობს რაღაც ადგილებს ვიცვლი მაგრამ სულ არის ჩემთან შენ როგორი დედა ხარ აი ზოგჯერ ხო არის რომ გავიგე რომ იდეალური ბავშვი იყავი. ისე მე უნდა ვკითხო დაიჭებს როგორი ბავშვი იყავი. იდეალური არ ვიყავი მაგრამ ცალკე რო ვიყავი ნამდვილად ვიცი. მაგრამ აი რაღაცები რო გაიზრდები მოგწონს, მაგრამ გინდა რომ ჩაასწორო, შეცვალო, რაღაცები დედის აქციელიდან იღებ მაგალითს, მაგრამ რაღაცა შენაკეთებ. აი ეს რა არის, რაში გავხარ დედაშენს და რაში არ. აი გავარ დედას, ხო შევს ბევრი რამეში ვგავარ. აი ალბათ უფრო ოჯახის წევრების მიმართ ზრუნვაში აი შეკრა შეუძლია ჩვენ დიდი ოჯახი გვაქვს ახლა 4 დედმამიშვილი მათი შვილები რა აი სულ ერთ-ერთ ვართ რაღაცნაირად ერთმანეთს მიწებებულებივით და ეს თვისება მეც მაქვს და არ მივდივარ მარტო არ ვისვენებ მარტო არ ვაკეთებ მარტო არაფერს ჩემთვის აი ეს მაგ დედისგან გარდა იმისა რომ ბევრი რაღაცა ხასიათშიც თმის ფერში არა ვართ ერთნაირები თორე ისე ბევრა
ბევრამიში მგავარ. ძალიან თვისებებში, აი რაღაცა ყოველდღიურობაში, მაგრამ უკეთესი დედაა. მე არა ვარ ესეთი, მე მგონი ჩემი შვილებისთვის, იმიტომ რომ მე მაქვს შენიშვნები, კრიტიკული მიდგომები, რაღაცებში უფრო მეტად საყვედურობ. აი ამ რაღაცებში ეს რაღაცა დროს იცვლება. ჯერ მშობელი რაღაცა საყვედურობს უგას, მე შენერევი ცოტა მშობლის ცხოვრებაში. არა? არ არის ხოლმე ეგრე? კი, ხო, აი ესეთი აი უტყვათ რომ მუდმივად ვიყო სულ მათ გვერდით ვარ, მაგრამ თან რაღაცებს ვაკრიტიკებ, არ მომწონს, ვაპროტესტებ და ასე შემდეგ. აი ეგეთი დედა ვარ მე, რომ კრიტიკულადაც უყურებ და ამას გამოვხატავ. კაცრი ხარ? არა, კაცრი არა ვარ, განსხვავებული ვარ, ჩვენც ხომ მშობლები აი რაღაცა პროცესს გავდივართ, ისე რა უცნაური, ეხლა სულ ვფიქრობ ამ გადასახედიდან, ეხლა ლიზას მიმართ განსხვავებული მიდგომები, მაგრამ რატის მიმართ განსხვავებული ვიყავი, იმიტომ რომ რატი რო გამიჩნდა პატარა ვიყავი მე თვითონ 19 წლის და ლიზა უფრო გვიან, ამიტომ განსხვავებული მქონდა მათ შორის ხედვას და მიდგომებიც, იმიტომ ჩვენც ხომ მე უკვირდებით, ბევრ ამას უღრმავდებით და ყველაზე პასუხისგებლობა მგონია, რომ არის მშობლის როლი. მშობლის როლი კი. ერთხელ რაღაცა ესეთი იყო, სანამ მშობელი რო ხარ, რაღაცებს კითხულობ, ემზადები, რომ აი გინდა რომ კარგად ისეთი იყო, რომ მე გავთხოვდი 29 წლის და ჩემს გარშემო თითქმის ყველას შვილი ყავდა. თავისთავად ახლა შორიდან ხო უყურებ მეც ესე რომ რაღაცები არ მომწონს და ესესი არ არის და სუტყვის უბურღავდი ჩემდა ქალებს რომ რასაკეთებ როგორ და მეუბნებოდნენ რომ გათხოვდები და დამშვიდი მიხვდები რომ არ არის ეს თეორია და ძალიან მემზადებოდი სადღაც წავიკითხე რომ აი მშობლობა არის ნებისყოფა და ისე არ მომეწონა მეთქი რა ნებისყოფა მშობლობა არის სიყვარული მაგრამ ორი შვილი ორი გოგოს დედა რო გავხდი მივხვდი რომ პირველ რიგში ეს არის ნებისყოფა ის კი არა რომ შენ არ დაიღალო და გაუძლო არა ნებისყოფა რაღაცნაირად ნენელა ისწავლო, როგორ გახდე მშობელი და თან აი რაღაცა არ მოახვიო, თავისუფლება მისცე, პატივისცე და შენი ზრუნვით არ დაახრჩო. ზუსტად. აი და ეს ეტაპობრივად კიდე ეს ნებისყოფა სხვადასხვა სახეს იღებს. ასაკთან. ადრე მეგონა რომ უბრალოდ აი ნებისყოფა რომ ეს ღამის თენებები გადავაგო, რომ ალბათ მაგას გულისხმობდნენ თქო. რაღაცა ასაკში მივხვდი რომ სხვა რაღაცა იგულისხმება. შეიძლება მე კიდე სხვა რაღაცა დასკვნა გამოვიტანო. არ არის ძნელი და ხო კიდე საჯაროდ როცა ცნობილი ადამიანი ხარ ყველას ვისაც აქვს საქმე არ აქვს საქმე მოსწონ ხარ არ მოსწონ ხარ თulis რომ აზრი უნდა გამოხატოს შენ ცხოვრებასთან დაკავშირებით და ხო აი როგორი მნიშვნელოვანია ხო შვილი ყველაზე ძვირფასი ხომ არის და აი ხო დედას ალბათ ყველაზე მეტად აქვს ეს განცა რომ ჩემია და ეს რომ ჩემია შეიძლება იმდენად ღრმად რაღაცნაირად ჩაგითრებს, რომ შეიძლება იფიქრო, რომ მის მაგერადაც შენ უნდა მიიღო გადაწყვეტილებები. ალბათ აქ არის ყველაზე დიდი საფრთხე რა. ამას მე ცოტა გვიან მივხვდი, მაგალითად აი ლიზის შემთხვევაში. ლიზი უფრო თავისუფლად გავზარდა, ვიდრე რატი. აი ბიჭთან მიმართებაში მაინც მქონდა რაღაცა სულ მყავდა ესე მიკრული ახლოს და რაღაცა ფრთხილი ვიყავი მეტად და ლიზას მივეცი მეტი თავისუფლება და მივხვდი, რომ ეს უფრო სწორია. ანუ იქ რაღაცა ზედმეტად ჩარევის საჭიროება არ არის, იმიტომ რომ ის მაინც მაგალითს შვილები მაგალითს მაინც მშობლებისგან იღებენ, გიყურებს და რაღაცა მოდელი ყალიბდება მისთვის როგორი უნდა იყოს და მე თავის ფორმებსაც იღებს. ამიტომ ზედმეტად ჩარევა არ არის საჭირო. და საერთოდ ეგოისტი არ უნდა იყო და ეგ არის ყველაზე კარგი არ უნდა იყო აი როგორც და არ არის არასდროს არ მინახავს დედა ეგოისტი დედის როლში ანუ მე არ არის მთავარი ამბავი შენ ხარ მთავარი ამბავი ამას თუ შევძლებთ ხო აი მე ყოველთვის ვერ ვახერხებ ამას მაგრამ სულ მე ვაკრიტიკებ ჩემ თავს და დედა სულ ახერხებდა ყოფილიყო რომ შენ ხარ მთავარი ხო, აი ეს მომენტია ალბათ რა, იმიტომ რომ ჩვენ ვერ მივიღებთ გადაწყვეტილებებს ჩვენი შვილების მაგივრად, ვერ მივიღებთ. ის მისი ცხოვრებაა და უბრალოდ უნდა დავეხმაროთ, სულ უპირობოთ, უსიტყვოთ, ნუ პირობითად კრიტიკის გარეშე. თუმცა მაინც აი მოდელს მაინც იღებს მშობლისგან და
ყველაზე საპასუხისმგებლო როლია რა. აი სულ ამბობ, რაც არ უნდა აკეთო, მშობელზე დიდი პასუხისმგებლობა არსად არა აქვს ადამიანს, არც ქალს, არც კაცს. საათიანი და თან მთელი ცხოვრება. და არავინ არ იცის ზუსტად რომ აი ესე თუ იზავ, აი ესე იქნება. ხო, იმიტომ რომ აი მაგალითად მამა მახსოვს რომ იყო სულ აი ესე მკაცრი, არ შეიძლება. ეგონა რომ ამით გვიცავდა, ამ აგრძალვებით გვიცავდა, რომ გვეუბნებოდა რომ არსად არ უნდა წახვიდეთ. ნუ რაღაცა ისეთი ოჯახი გქონდა, რაღაცა თვალში საცემი იყო ეს მისი ცხოვრების სტილითაც, რაღაცა გამორჩეული იყო. მამა და რაღაცა გავლენიანი კაცი იყო და ეთყობა ფიქრობდა რომ ეს გოგოები რომ მეზრდება ამ სიმკაცრით დავიცავ და არ წახვიდეთ არსად არ ჩაიცვათ გამორჩეულად და ამ ხო ნუ არ წაისვათ მანიკური ხო არა ნუ გამორიცხული იყო და მე ვფიქრობდი რომ რატო და ეს სულ რატომ მქონდა და ჩემი უფროსი და ხათორა საყვარელი ყველაფერს იღებდა უკრიტიკოდ და ემორჩილებოდა და მე ვიყავი სულ ამ ჯანყის როლში და სულ ვიყავი ამ წინააღმდეგობის სულ კონფლიქტი მქონდა ამის გამო ამბობდი რომ რატო არ შეიძლება და ამ ტაბუების დანგრევა მინდოდა სულ რომ მიმეჩნდა რომ ეს არ იყო სწორი და ეხლა ამ გადასახედიდან სწორად ფიქრობდი რომ არ იყო რა საჭირო იყო ეს აკრძალვები იმიტომ რომ სხვა რაღაცებშია ეგ სიფრთხილე საჭირო აი დედას ეს არ ქონია ეს მომენტი არ ქონია და სხვა შორის ეგ მეთოდი უფრო ამართლებს. თავისუფლებაში არის სივრცე, იმიტომ რომ თავისუფალი რო ხარ, რაღაც არაჩვეულებრივს ქმნი, სულ რაღაცას ქმნი თავისუფლებაში. ამ ბორკილებში რა შექმნი? ჯერ ბორკილები უნდა დაამსხვრიო და მე იღლები და შეიძლება არაფერს თავი აღარ აგაგ. ამიტომ ეს რომ გამიცნობიერდა, ეს ყველაფერი ცოტა გვიან გამიცნობიერდა, უბრალოდ მე მოქმედებდი და ეს გამომყვა სხვათა შორის, რომ ეხლაც ესე ვარ, ჯერ მოქმედებ და მე აი ამიტომ არ ეთყობა, ამიტომ არ მეშინოდა. ანუ შიშებზე რომ მეფიქრა, ვაიმე ეს რა საშიშია ხა ამას რომ ვაკეთებ, შეიძლება ვერ გამეკეთებინა, მაგრამ რომ მოქმედებდი, აი პირდაპირ ვარღვევდი ამ წინააღმდეგ, მე უნებოდნენ ეს არ შეიძლება. ზე არ შეიძლება, შენ ქალი ხარ, შენთვის არ შეიძლება. როდის თქვა, ღმერთო ჩემო, მე-12 საუკუნეში ყველაზე დიდმა ადამიანმა ლეკვილომისა სწორიაო, რაღა დროს ეგ არის, რომ შენთვის არ შეიძლება. სხვა შორის საუკუნეშიც ამის აი ერთ ეპიზოდს მოგიყვებით, ეს არ მომიყოლია. მახსოვს რომ რაღაცა რთული ამბავია, იქა ვარ პარლამენტში ვარ იმ პერიოდში და ხო სულ ეგ არის, რომ სულ დომინანტები, აი ან კაცები გადაწყვეტილებების მიღების დროს და რაღაცა პროდიუსერის ხდომა და ვესწრები ამ ხდომას და იციან რომ ხვალ სადღაც უნდა წავიდე ერთ-ერთი ადგილია ქვემო ქართლში რომ იქ რაღაცა მოხდება რა სროლები და რაღაცა უბედურება მოკლედ და ეხლა ამობენ ვინ წავა ხვალ იქ და ყველა გაჩუმდა და უცებ ყველას დავინახე რომ ყველას მზერა მოვიდა ჩემთან ოღონდ ვერ ამბობენ თან უხერხულება თქვა რომ შენ ხო წახვალ მაგრამ ზერაში რო ხვდები რომ შენ უნდა წახვიდე ხვალი და გამეცინა და ვიცი მეთქი ვიცი რომ გინდათ მე წავიდე და წავალ თქო აი ეს იცი რომ გური მომენტია რომ ეხა ხო შეიძლება ეს არ ესიამოვნოთ ეხა ამას რომ ყვები მაგრამ შენ რო გაღიარონ ამისთვის უნდა გადალახო ყველაფერი როგორც ქალმა რთულ სიტუაციებში გეუნებიან რომ შენ წადი მაგრამ გადაწყვეტილებები კომფორტულ ზონაში სადაც შეიძლება რომ მიიღოს იქ მე დაავიწყდები აი ესეთ მომენტები ყოფილა მინახავს არაერთხელ და ეგ უნდა დამთავრდეს რა რაღაცნაირად უნდა გავარღვიოთ ეს წრე ხო ეგ იცი რა მაინტერესებს პოლიტიკოსი ქალი. მე მაინც პოლიტიკოს ქალად აღიქვა. ხო, თუმცა იურისტი. ხო, მე ჩემ პროფესია იურისტობა და ეგარ ჩემ თავარი ამბავი და საქმეც. ხო. თუმცა ძლიერი ქალი, რომელიც უბრალოდ წესებზე, კანონებზე ლაპარაკობს, რაღაცა რთულ საკითხებს ეჭიდება. მის მაინტერესებს ხოლმე, აი როგორი გოგოები იყვნენ, როგორ ერთობოდნენ, როგორი თინეიჯერი იყო.
რაზე ნერვიულობდა ეს თმა ხა ესე მაქვს თუ აუ რა უშნოა სარკეში რო ვიყურები და არ ბავშვობაში ტინეიჯერი ყავი ძალიან ვაიმე აი როგორი ვიყავი და იმ ეზოში ფეხბურთს თამაშობდი ბიჭებთან ერთად სულ ბიჭებთან ვიყავი ცოტა გოგო მეგობარი მყავდა ან მყავდა მასწავლებლები მეგობრებად რაღაცა სულ ასაკობრივად მომწონდა ეს დიდები ამ ბიჭებს თავიდანვე წესებს აი თავიდანვე მქონდა ეს რომ ხა ქალი კაცი მე რაღაცა ეს ტაბუები არ ფეხბურთს თამაშობ უკვე და თან ასწავლი ამ ბიჭებს ფეხბურთის თამაშს ხო როგორია მე უკვე კალათბურთს თამაშობდი ნუ და როგორც ყვება სწავლობდი ფანტასტიკურად ყველაფერს ვაკეთებდი აი ცელქი ხა როგორ გითხრა ცელქი თინეიჯერობის ასაკში აი გონი უფრო არა ხო ნაკლებად რა მე მგონი მე დამიდგა უფრო გვიან დამეწყო ცელქები უფრო და ისეთი რაღაცე ბავშვები აკრძალულებს უაკეთებენ აქტიური ვიყავი შეზღუდულია უფრო ისეთ ხო აქტიური ვიყავი სიცელქე რაში გჭირდებოდა რასაც გინდა მაინც იმას აკეთებდა არა აქტიური და ხო რაღაცა მოწესრიგებული ვიყავი აქტიური ვიყავი ესე რომ რაღაცები გამეფუჭებინა არა არ ვაფუჭებდი თუ არ ჩავთვლით იმას რომ დინების საწინააღმდეგო დავდიოდი შეიძლება ეს ითვლებოდა ალბათ ჩემ შემთხვევაში უცნაურად რომ სტანდარტებს არ მივყვებოდი და რომ მეტყოდნენ რომ აი ესე იარე არა გადაუხვევდი გზიდან აი შეიძლება ეგ იყო ჩემ შემთხვევაში უცნაურობა და ვიღაცისთვის მიუღებლობაც არ ვიცი მაგრამ მე იმიტომ მივდიოდი სხვა გზით რომ ის გზა მაინტერესებდა და ესე რომ წესებს მიდგენს ვიღაც რომ აი ამ გზით უნდა ვიარო არ მინდა რომ რატომ მიდგენ ამ წესებს და სხვათა შორის აი ამ პრინციპით ვიარე მთელი ცხოვრება გეთახმები და ეგეთი ბევრი ქალი გჭირდება ჩვენ გარეთ საჯარო სივრცეში აი იმიტომ მომწონს ძალიან ამ ახალგაზრდა თაობის ეს გამბედაობა და მათ შორის ჩემი შვილებიც ისე გაიზარდნენ ეხლა ლიზა მით უმეტეს პირველი სკოლა დაამთავრა და რუსთაველზე სულ აქციებზე გაიზარდა და ისე გავზარდე ორივე რომ სულ ვეუბნები რომ ის რაც არასწორია და რაც უსამართლო არ მიიღოთ არასდროს თავი არ დახაროთ შენ არ დაარღვიო ის წესი აი შენ თვითონ არ მოიქცე ცუდად მაგრამ ხო მაგრამ შენ უწესოდ გექცევიან თავი არ ჩაღუნო ამას პასუხი გაეცი ეს მგონია არის ზუსტად ის რაც ცulis საზოგადოებას უკეთესობისკენ ჩვენს ოჯახში ცulis აი ეს ოჯახი ხო აი სulis არის აი თელ ამ სამყაროში ის რაღაცა წერტილი სადაც მე ადამიანები ისეთები ყალიბდებიან როგორებიც არიან და ჩვენს ოჯახში სულ ეს ამბავია რაღაცა ყველას გვესმოდა რომ ის რაც არასწორია არ უნდა მივიღოთ მე შემიძლია ჩემშულს ვასწავლო რომ თქვათ როდესაც უსამართლობასთან კომპრომისზე წახვალ ის აუცილებლად კიდე შეგავიწროვებს და შემდეგ დაგიჭერს ტროტუარზე შენი აზრის გამოთქმის გამო ეს შემიძლია ჩემშულს ვასწავლო მაგრამ იცი რა მიფიქრია როგორ ვასწავლო სამშობლოს სიყვარული სიყვარულს ხო ვერ ასწავლი ცოცხალი მაგალითით შენ მაგალითზე მიხვდება შენ რო გიყურებს რა ღირებულებებს ატარებ შეუძლებელია რომ ის იმ ღირებულებებთან ახლოს არ მივიდე შეუძლებელია აი სულ არ ჭირდება ამას რა ვიცი რაღაცა ლოზუნგებით ზოგი მოგზაურობით ზოგი ცდილობს რაღაცა ქვეყანაა ჩვენო ზოგი ისტორია ზოგი ცოტნე დადიანის მაგალითს ხო ხდება ბევრი ყველაც რაღაცა ცდილობ მაგრამ კი აი საერთოდ არ მახსოვს აი რაღაცა ქადაგება დედისგან არ იყო საჭირო უბრალოდ უყურებ მის ქცევას ხო ის თვითონ როგორია როცა რაღაცა მნიშვნელოვანი გაწყვეტილება უნდა მიიღოს და მაგალითებს იღებ და ჩვენი შვილები მე მგონია რომ ძალიან კარგად ხედავენ ჩვენ რა ღირებულებებს ვატარებთ და არ არსებობს რომ ის სადღაც შინაგანად მასში არ ილექებოდეს კი არის გასხოვებულები ხო ყველა გასხოვებულია მაგრამ ღერძი ის აქვს რასაც ატარებს შენ კი რაზეც დგას ბოძი ხო აბა რა გეთანხმები
ქალბატონ გულიკოს უნდა დაუბრუნდა ერთი კითხვით, წეგან მე მომასწარი და ძალიან მაინტერესებს. აი თქვენ თაობაში ძალიან ბევრი რაღაცა იყო ტაბუირებული და არც განიხილებოდა და ეს ქართველი ქალის კიდე დიპლომატია და გონივრულობა და მე მგონია რომ ძალიან ბრძენია ქართველი ქალი. და ხშირად შეიძლება მამაკაცებმა ამ სიბრძნით და აი ამ დიდი ნებისყოფით ბოროტად ისარგებლოს იმ თვალსაზრისით, რომ შეიძლება ქალმა ჩათვალოს, რომ ეხა არ არის წინააღმდეგობის დრო, ეხა იმის დრო არ არის, ამის დრო არ არის და ამაში გავიდეს მისი ცხოვრება. იცით რისი კითხვა მინდა? ეკა თქვენი სურვილების გამარჯვება არის? არის რაღაცები, რაც კარგი გაგებით ეკას სიქშურთ დღეს და თქვენი ასაკის გოგო მაშინ, როდესაც თქვენ იყავით პატარა, დღეს ეკამ გაიმარჯვა რაღაცებზე და ამით ამაყობთ? აი ამის დამოკიდებულება მინდა, როგორც ქალი ქალთან, არა მხოლოდ დედაშვილი. ცხადია, ეკათი რომ ამაყობდა, გავიგეთ, კი ბატონო. ეს კი, მაგრამ ну ახლა მართლა მიკვირს, აი მართლა ისეთი იმიდან მოვდივარ, მეც იმიტომ ჩამოვყალიბდი ასე ალბათ. აი დედაჩემიც მაგალითად არასდროს ტაბუ ჩემთვის არ დაუდვია დედაც. აი დედას როგორი უდიდესი მნიშვნელობა. სოხუმში დავამთავრე ინსტიტუტი და მე რომ მოვეწყე ვისაც შეუყვარდი მეხუთე კურსი იყო ის. ასე რომ ერთი წელი მქონდა იქ ნაცნობობა და ისა. და ადრე ახლა ისე იყო სიყვარულს ვერც გაუმხელდი ასე ადვილად და ისეთ არიცნობდა ხალხი ერთმანეთს ისე მოყავდათ. აი დაამთავრა იმან და სხვადასხვა ქობულეთელი იყო ის და მე ქობულეთელი ვარ. და რო დავამთავრე ინსტიტუტი მელოდებოდა, ну ადრე ძალიან ბევრჯერ მთხოვა რომ გავყოლოდი რაღაცა, მაგრამ მე სწავლა ისე მინდოდა, რომ არც მიფიქრია მიმეტოვებინა სწავლა და გათხოვილება. გავყოლოდი, არ მასწავლი და ვიცოდი, მე და დავრჩებოდი. არ არსებობდა ახლა მე თვითონ თანამდებობაზე დანიშნეს და ამაღალ თანამდებობაზე. და მე იქ მესწავლა არ არსებობდა და ამიტომ უარი უთხარი 5 წელი მელოდებოდა. რას ამბობ? და რო ჩამოვედი, რო დავამთავრე ინსტიტუტი, ჩამოვედი გამანაწილეს, ну, იმას ჩაესტრესმა გამანაწილე ფაბრიკაში და ხვდებოდით როგორ არ არსებობდა მე, აი ეხლა სვიდანიას ვეძახით თუ შეხვედრას თუ სიყვარულს არ არსებობდა იმ დროს ტელეფონები არ იყო იმ დროს ახლა ეს გადაგერეკა გადმოგერეკა როგორ აგებინეთ შეხვედრაზე რომ მივდიოდი ახლა ისა ბავშვებთანაც არ მომიყოლია და რომ მივდიოდი შეხვედრაზე არ არსებობდა რომ მე დედასთვის ის არ მეთქვა დედა მე მივდივარ და არ გიშლიდა არასდროს დედას ჩემთვის ის არ დაუშლია ოღონდ 2 საათში აქ იქნები მეტყო და ის 2 საათი ჩემთვის 2 საათი და ეხლა ხდებოდით საათ ბაქანზე იმის მატარებლის ბაქანი რო არის იქ ხდებოდით ერთმანეთს და ასე რომ ვიჯექით და ხელს თუ წამოიღებდა რომ უბრალოდ ხელზე კაცი ხელი ხალხი სირცხილია სირცხილი ეგრო წარმოუდგენელი იქნება ეს იყო პაემანი იმ დროს სუბთა წმინდა სიყვარული მაგრამ ნუ რა ვქნა ახლა ხო ნუ მე ვერ გადაწყვიტა ცოტა ხო მე იცვლება რაღაცა და ამასობაში გამოჩნდა მამაჩემი კაცა ხელი და მოიტაცა მართლა აბა უცებ დაინახა ნუ ძალიან ლამაზი ერთხელ ნახა და თქვა რომ ეს ქალი ჩემი უნდა იყოს და შენ იურისტმა რო გაიგეროდ მამამ დედა მოიტაცა რა რეაქცია ქონდა როცა გაიზარდა უი რა დაბადებული ვიყავი მეორეჯერაც მოიტაცა მე დედა წავიდა და მე ჩვენთან ერთად მოიტაცა აი ასე მაგრამ მე რაზე ვაყვები ახლა აი იქიდან მოვდივარ მეც ალბათ დედას ყოველთვის უყვებოდი დედა მივდივარ აქ იმან იცოდა რომ მე მივდიოდი როგორი ბძენი ქალი იყო ნორმალურად იმათ და იმ დროს ახლა ებუჩქები გინდა თუ ავტობუსში თუ ქუჩაში არ ვიცი ახლა როგორი სიტუაცია დღეს მაგრამ იმ დროს ჩვენ დროს აი უბრალოდ ხელით ვერ შეეხებოდი იმას სირცხვილი და ხალხი მიდის მოდის აი ესეთი ეკა რო დადიოდა დეითებზე მაშინ როგორი რეაქცია ქონდათ ეხლა დარწმუნებული ვარ ეკაც არ დამალავდა რა და რაიყო და სადრო დადიოდა პაემანზე სადავდიოდი პაემანზე რა გითხრა ეხლა და ვერ მოვასწარი სახლის
ფანჯარ, ნუ ჩვენ რაიონში როცა ვიყავით, მანქანი დაგრიალებდა. ვისაც უყვარდა პირველი ეს ეკა, მაგრამ ვერ გაბედავდა, არც გადიოდა თვითონ ეკას ასე შეხვედრებზე და ასე პაემანზე სიარული მე არ მახსოვს უბრალოდ უყვარდა ვიღაცას და მწყემსავდა რა ვიცი რამდენი ხანი. შორიდან ათვალიერებდა. ისე ჭკვიანი ქალების ეშინიათ კაცებს და მამა ჩემის უფრო ეშინია. მამას უფრო ეშინია. არა, იმის იმით ვინ ახლა ორჯერ მოტაცებული ცოლით უყავდა სახლში შეეშინდებოდა მის გოგოს ვინ გაუბედავდა. ორჯერ მოტაცება რას ნიშნავს? პირველად ხომ მოიტაცა რომ ნახა გაგიჟდა ისეთი ლამაზი იყო მართლა ნუ და ეგრევე დაავლო ხელი და წამოიყვანა აჭარი და სამეგრელოში ეს გურული ქალი და მეორედ მე რაღაცა პერიოდი ორი მე და ხათო ვიყავით უკვე ქობულეთში ვიყავით ბაღში და მეორე ჩამოგვაკითხა და ერთად მოგვიტაცა სამივე. მართლა? შენ რამდენი წლის იყავი? 2-ის მე და 3-ის ხათო. სხვები მართლა. კი. ერთი სხვაობა მათ შორის ხო? ამ სამი გოგო მოიტაცა თავის სამი გოგო მოიტაცა. აგრა გინდა თქვენო. კი, მამა იგეთი იყო რა, გააკეთებდა. ის ძალიან ის მაგარია. აბა, ორჯერ მოტაცებული ცოლი რო ყავს, გადასარევია. ეს იგი ზუსტად რაც უნდოდა იცოდა რაც უნდოდა. აი ეკარო ეგეთ მკაცრ მამას რო წინააღმდეგობას უწევდი, მე მგონი ეს რთული ამბავი იყო. ხო, ძალიან აბა შენ ვინ დაგამარცხებს დღეს? ნამდვილად. იმას აქში რომ ამას გრძნობ რომ ეს სწორი გზა არის, თორე ეს ხო სხვა რაღაცა არ არის. ხო, რა თქმა უნდა. თალსახად ეს არის სწორი გზა და ის არა, თუმცა ხო მე მესმის ეს რაღაცეებიც იმასაკის იმ თაობისთვის, მამაკაცებისთვის განსაკუთრებულად ეს იყო რაღაცა დაცვის მექანიზმი. ხო. თითქოს ამითიც. ხო, ალბათ მართლა ესე წამდა, რომ ესე გვიცავდა, ხო, ამით. რომ რაღაცა შემოგვისაზღვრავდა წრეს, რომ ამის იქეთ არ წახვიდეთ. ძალიან დიდი მადლობა. ზუსტად ვიცოდი რომ უფრო სხვანაირ ეკას გავიცნობდით და ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ დაგვეხმარეთ ამაში. აქვე კიდევ მადლობას გადაუხდი ორნაბიჯს გადაცემის სპონსორობისთვის, ჩემი პოდკასტის სპონსორობისთვის. შეგახსენებთ რომ ორნაბიჯთან ერთად დაზოგვა ჭკვიანურია, ორნაბიჯს თქვენთვის საჩუქრები აქვს. და რო მწვანე ფერში. მიყვარს ეს ფერი. მადლობა ანა. ნახვამდის. შემდეგ სამშაბათამდე და მადლობა რომ გვიყურებდით. ნახვამდის.